მოგესალმებით, მე ვარ თაკო და თქვენ მოხვდით ჩემს YouTube არხზე. Та-дам. დაგიბრუნდით ძალიან საინტერესო თემით. ხუთი ბავშვის ნივთის აღწერას გავაკეთებ და ჩემ გამოცდილება სულ რამდენად გამომადგან, საერთოდ ღირს თუ არა დიდი თანხის გადახდა ამ ნივთებში. მოკლედ, პირველი ნივთი ავარჩიე რძის გამოსაწველი, ეგრეთ წოდებული სატუმბის, რამდენიმე ქართულ გვერდზე ასეც შემხვდა. არსებობს სამი სახის, ანუ ერთი არის ელექტრო, ერთთავიანი და ორთავიანი. Да, арсебопс хелит გამოსაწველი მექანიკური საშუალება. Ра схваობა ამათ შორის. Ну, რა თქმა უნდა, ეგრევე მივხვდებით, რომ ელექტრო არის, რომელიც თვითონ აკეთებს ამ საქმეს, ხელით საწველი თქვენ გიწევთ ხელით გაკეთება ამ ყველაფრის. Схваობა არის თანხაში, ერთი ღირს ძალიან მაღალი თანხა, მეორე შედარებით ნაკლები. Რამდენად ღირს ვიყიდოთ ელექტრო თუ ამდე ასე ძველი ღირს? კი, ნამდვილად ღირს, იმიტომ რომ გაცილებით ეხმარებათ. ელექტროსაწველით მოაგროვებთ მეტრზეს ნაკლებ დროში, როდესაც შეიძლება ხელით საწომა წაკართვათ 9:30 საათი ან მეტი იმ რაოდენობის ზრდის მოსაგროვებლად. ერთ-ერთი დადებითი მხარე ელექტროსაწველის არის ის, რომ თუ დაუშვათ გაქვთ გამაგრება, ესეც იცის სიცხე მე რამ გამაგრება, ხელით ძალიან რთულია, მექანიკურითაც იმდენად კარგად ვერ ხდება ეს გამოტუმბვა და ელექტროსაშუალება არის ყველაზე კარგი ამ შემთხვევაში, რომელიც გაგიქრობთ ამ გამაგრებას და არ გჭირდებათ არანაირი მასაჟისტის ჩარევა ყველაფერში, როგორც ეს ძველი დროიდან, ძველ დროში იცოდნენ. Реквизициан, თუმცა ჩემი ძრით ამის საჭიროება არ არის. ფასებს გადავხედე და დაახლოებით მექანიკური ღერს 50-60 ლარის ფარგლებში და ელექტრო 200 ლარიდან ზემოთი წება. ჩვენ შემთხვევაში, ანუ ისე უწევ ელექტროს, გეგონება რომ მე თვითონ ანუ მე არ მაქვს ელექტრო, მე მაქვს ხელით გამოსაწველი მექანიკური. მე ვიცოდი რომ არ გამოვიყენებდი იმდენად ხშირად, ანუ კვირაში შეიძლება ერთხელ ან შეიძლება საერთოდ ორ კვირაში ერთხელ ან ორჯერ ვარ სახლში ძირითადად. თუ გავდივარ სასეირნოდ ან მაღაზიაში, ისიც ეხლა თორე თავიდან დასაწყისში, როდესაც დავიწყე ლაქტაცია, საერთოდ არ გვიწევდა სახლიდან გასვლა, ვიყავით გამოკეტილები და არ შევთვალე საჭიროდ რომ ჭირდებოდა ელექტრო და ანუ არ გადავიხადე დიდ თანხას. უნდა ვიცოდეთ რა არის ჩვენი მიზანი. თუ ჩვენ მაგალითად ვმუშაობთ და ვიცით რომ გვჭირდება გარკვეული რძის მარაგის მოგროვება, თუ იცით რომ კვირაში თუნდაც სამჯერ გამოიწვევთ ან ოთხჯერ აუცილებლად იყიდეთ ელექტრო, იმიტომ რომ დროსაც და ზოგავთ და ჩემი აზრით ის თანხა რაც გადაიხდით, თუნდაც ის 200 ლარი იქნება, აუცილებლად ასე ვთქვათ გამოგადგებათ და იცით რომ გამოიყენებთ. თან ანუ ვიცი რომ საქართველოში რამდენიმე გვერდზე შემხვდა, ზუსტად ვერ ვიტყვი, მაგრამ არის გაქირავების სერვისიც და თუ არ გაქვთ შესაძლებლობა ან თანხა გენანება, შეგიძლიათ ეს სერვისი გამოიყენოთ. მოკლედ რომ შევაჯამო, გამოსაწველი ჩემი აზრით ერთ-ერთი საჭირო ნივთია, რომელიც აუცილებლად უნდა იყიდოთ და საჭიროებისამებრ იყიდეთ ან მექანიკური ან ელექტრო, მაგრამ ჩემი რეკომენდაცია ალბათ უფრო ექნება ელექტრო ვარიანტს. რაც შეეხება მეორე ნივთს, ავარჩიე მონიტორი. არსებობს სამი სახის, არის რადიო მონიტორი და ვიდეო მონიტორი, რომელიც არის ასევე მესამე ვარიანტი, ტელეფონში ჩატვირთვა შეგიძლიათ ამ ვიდეო მონიტორს. მესამე ვარიანტს, ანუ ტელეფონში რომ გაქვთ ჩატვირთული, მხოლოდ ტელეფონში თუ გინდათ რომ გქონდეთ, ნაკლებად გირჩევდით, იმიტომ რომ შევდივართ Facebook-ზე, YouTube-ზე, ვუყურებ რაღაცებს და ამ დროს ვერ ვაკონტროლებთ ბავშვს და შეიძლება კი ხმის შემოდის ხოლმე, მაგრამ ჩემ შემთხვევაში, როდესაც ლიზის ძინავს და ვხედავ რომ მოძრავ, გამოძრავ და მივდივარ და ვაგრძელებინებ ძილს და ტელეფონში რომ იქნება ჩატვირთული, სანამ ის ტირილს არ დაიწყებს ან რაღაც ხმაურს არ გავიგებ, ვერ მივხვდები რომ მან შეეყვიწა და ვერ გავაგრძელებინებ ძილს. გვაქვს ეს მონიტორი, რომელსაც თავისი ეკრანი მოყვება და ძალიან პრაქტიკულია, საკმაოდ დიდ რადიუსზე მუშაობს, მეზოშიც ჩავს უარ და ისე გამიკონტროლები, ასე რომ ჩემგან ძალიან დიდი რეკომენდაცია კონკრეტულად აი ასეთ მოდელებს. აი აქ ჩანს ახლა როგორ თამაშობს ლიზი. მოყვება ასევე ფუნქცია, რომ შეგიძლია ჩართო ხმა და დაელაპარაკო ბავშვს. ალბათ რო გაიზარდება ეს კიდე უფრო გამოგვადგება. ხედან აკონტროლებ რამდენი გრადუსით შემოტრიალდეს. ურთავ შეგიძლია ჩაურთო სხვადასხვა საბავშვო მუსიკა დასაძინებლად და მოკლედ ძალიან
ასე ვთქვათ, კომფორტულია, ძალიან გამომადგენს ნივთი. მე დიდი რეკომენდაცია მართლა. მესამე ნივთი ავარჩიე საძილე ტომარა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ჩემთვის აღმოჩენა, ნუ რაღაც განსაკუთრებული გამოგონება არ არის უბრალოდ, რაღაც ძალიან გამომადგენს ნივთი და ალბათ მარტო. არსებობს სხვადასხვანაირი და ჩემი აზრით ეს უფრო ინდივიდუალური, იმიტომ რომ ეხა რაღაც ახალი ვარიანტები ახალდაბადებულებისთვის, როდესაც ბავშვს ხელები მაღლავს, ანუ ინფორმაციას ნიშნავს და ძალიან მოწონს, ფოტოსთან დავურთავ და გაჩვენებთ და რეკომენდაცია არის ასეთი, რომ ხელების გარეშე გამოიყენოთ. დასაწყისში არ მოეწონა, ატირდა რამდენიმეჯერ და შევეშვი და რაღაც პერიოდის მერე რომ მივუბრუნდით, იმის მერე შეიძლება ითქვას, რომ ასე ვთქვათ, მის გარეშე არ ბუწინდება გაღამი განსაკუთრებით. აი ხა გაჩვენებთ, ჩვენ გვაქვს კლასიკური ვარიანტი, რომელსაც ისე ეხსნება, შეგიძლიათ ისე გამოუცვალოთ და ისე შევკრეთ და გააგრძელოს ძილი. არის ძალიან კომფორტული და არის რაც თორია უსაფრთხო. იმიტომ რომ პლედის შემთხვევაში შეიძლება ბავშვმა სახეზე გადაიფაროს, ან თავი მოიკუდოს, ან ძალიან სარისკო არის. განსაკუთრებით როდესაც უკვე ეს მოძრაობებს იწყებს და ამაში არის ძალიან უსაფრთხოდ. ასევე ინარჩუნებს ტემპერატურას, ანუ გადახურების შანსი არის ნაკლები, ოღონდ ოთახშიც რა თქმა უნდა იყოს შესაბამისად ტემპერატურა დარეგულირებული. ჩვენ შემთხვევაში ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ძალიან დაგვეხმარა რეჟიმის ჩამოყალიბებაში. მე განსაკუთრებით, რადგან დღენაკლებად ვიყენებთ, ძირთადად ჩემი კონტროლის ქვეშ არის, თუ პლედი გადაიხადა და რაღაცა ყოველთვის უყურებ ან კამერაში ან გვერდით და უფრო ვაკონტროლებ. აქვე მოგცემ ძალიან საინტერესო რჩევას. თუ ხართ ახლა რეჟიმის ჩამოყალიბების პროცესში, ძალიან გამოგადგებათ ეს რჩევა. აუცილებლად გააკეთეთ ერთგვარი რიტუალი, ჩაატარეთ ყოველ საღამოს. მაგალითად, ერთ ჩვენ რიტუალს მოგყვებით: ბანაობა, ბანაობის შემდეგ ცოტა ყვება დაბალ შუქზე, ზღაპრის წაკითხვა, მუსიკის მოსმენა, რაღაც პატარა თუნდაც წათამაშება, უფრო რა თქმა უნდა, საძინებელ ოთახში და ამ ყოველთვის მე რიცხვს უკვე ამ თავის საბანს, მე ვიწახი პეტერის საბანს, რომელსაც ჩაიცმევს და იცის, რომ უკვე არის ძილის დრო. ეს აუცილებლად დაგეხმარება თქვენს და თქვენს პატარებსაც და ანუოთ გამოგადგებათ ეს რჩევა დამიჯერეთ. მეოთხე ნივთი ავარჩიე სათამაშო ხალიჩა, playground-ი, რომელზეც ბავშვმა წესით ძალიან დიდი დრო უნდა გაატაროს. არსებობს აქაც ძალიან დიდი არჩევანი და არის ორი კატეგორია: ბიუჯეტური და არაბიუჯეტური. და არჩევანი არის ძალიან დიდი, საქართველოსაც გადაამოწმე და საკმაოდ დიდი არჩევანია და მსოფლიოში ხომ საერთოდ ძალიან მრავალფეროვანი ხალიჩები არსებობს. არის განათებით ზოგი აღჭურველი, სხვადასხვა მუსიკალური საკრავით, სხვადასხვა ტექსტურით, უამრავი ტექსტურით არის, ფერადი და არსებობს ასევე ჩვეულებრივი შედარებით სადა ფაზლის სტილის ხალიჩებიც. ჩვენ გვაქვს ორივე, ფაზლი ცოტა უფრო სქელი იყო და რატომღაც მაინც კი ვიცი რომ უსაფრთხო არის, არაფერს არ დაიზიანებს, მაგრამ ჯერ გვედო ფაზლი და შემდეგ ეს უკვე ზემოდან ეს ხალიჩა გაჩვენებთ აუცილებლად ამასაც. შეიძლება ფული არ დაგვენანოს, გადავიხადოთ ძალიან დიდი თანხებიც, მაგრამ ყველაზე დიდი მნიშვნელობა უნდა მივანიჭოთ ხალიჩს ამ მომენტში, იმიტომ რომ ბავშვი დღის გარკვეულ ნაწილს ატარებს ამ ხალიჩაზე, შეხება აქვს ამ ნივთებთან. ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება მიაქცია ტყიდვის დროს, უნდა იყოს ანტიალერგიული და PVC და BPA-სგან თავისუფალი. თავდაპირველად შეიძლება იფიქროთ, რომ ბავშვი ანუ ვერ მოძრაობს, ვერ აკეთებს ან აქტიობებში ვერ არის ჩართული და ნაკლებად გამოსაყენებელია, მაგრამ არა, ეს ხალიჩა არის ისეთი გამოსაკვლელი ტერიტორია ბავშვისთვის, საშუალებაა, რომ ბავშვი ამ ხალიჩაზე გაიზარდოს და ნენელა განვითარდეს. თავიდან უბრალოდ ამ ფერებს უყურებს, ამით ვითარდება, შემდეგ უკვე დაინახავს რაღაც ნივთში, ამჩნევს ამ თავის ხალიჩაზე, აღიქვავს, შემდეგ ერთვება კისრის, ფეხის, ხელის ყველა კუნთები და სცილობს რომ მისწვდეს და ეს არის ძალიან კარგი პროცესი, რომელიც აუცილებლად უნდა გაიაროს ბავშვმა ხალიჩაზე და ეს არ შეიძლება იყოს ეს საწოლზე ან დივანზე ან სხვადასხვაზე. ხალიჩა და იატაკი არის ძალიან კარგი. შეიძლება უბრალოდ ვთქვათ ფარდაგიც კი იყოს, სადაც ბავშვი ითამაშებს და გაატარებს დროს. უნდა შევამციროთ მკლავებში გატარებული დრო და გადავინასოთ ხალიჩაზე. ამ შემთხვევაში თუ გინდათ რომ მოყვეს ეს ყველაფერი, სათამაშო ყველაფერი, ნამდვილად ღირს ეს ნივთიც რომ შეიძინოთ.
თუმცა სასწავლთან ხასაც უნდა დაიხდით შეამოწმეთ აუცილებლად შემადგენლობები. რომ არ გამიგრძელდეს ამ მივცე დიდხანს, გადავალ შემდეგზე. ეს არის ბავშვის ჩასასმელი, ეგრეთ წოდებული კენგურო. კი, რა თქმა უნდა, ეს ის ნივთია, რომლის გარშეც შეიძლება ბავშვი გაიზარდოს, გასეიმნოთ ეტლით, ხელით, ან სახში სხვადასხვა მოწყობილობაში ჩასვათ და არ დაგჭირდეთ საერთოდ, მაგრამ ჩემ შემთხვევაში მე ძალიან გამომადგა. ესეც არის რამდენიმე სამი სახის ვიცი. ერთი არის გადასახვევი, რომელსაც ახალშობილზე ძალიან კარგად გამოიყენებთ და გეტყვით რა არის მისი დადებითი თვისება, რომ ბავშვი არის ძალიან ახლოს დედის სხეულთან, გრძნობს თავს მშვიდად და დაცულად და ახალშობილისთვის ეს ძალიან სასიამოვნო პროცესია და განსაკუთრებით ბავშვებს, რომელსაც უჭირთ დაძინება, ურჩევენ, რომ გამოიყენონ ესეთი wrapping საშუალება, რომელიც ხელზე იკრება. თუმცა უფრო დიდი დრო უნდა, ვიდრე კლასიკურ ვარიანტს, რომელსაც ჩვენ გვყავს, რა ჩოლადოს მაგეთია შევიყიდეთ. არც ძალიან ძვირიანი არ არის, 50-60 ევრო და ძალიან გამოგვადგა. პირადად ჩემ მოგლი ძალიან კარგად იყენებს, იმიტომ რომ სასამართლოდ ხშირად გავდივარ თამით და თულიზი ვერ ისვენებს და ძალიან მალე ბეზრდება იტილში ყოფნა. შემდეგ ამაში გადმოვსვათ ხოლმე. დიდი სიამოვნებით ვიყიდით ის ლინკსაც, მაგრამ უკვე მე ვეღარ ჩავისვა, იმიტომ რომ ძალიან დამძიმდა და სამომავლოდ აუცილებლად გავითვალისწინებ. კიდევ უნდა იცოდეთ, რომ ბავშვს უნდა ჰქონდეს ემი ფორმა, როდესაც ჩასვლით ჩასასმელში. მუხლები მაღლა ჰქონდეს, ეს არის ეს რეკომენდირებული, რომ ესე იყოს შესმული და ყიდვის დროსაც აკეთეთ რისერჩი, როდესაც არჩევთ თქვენს ჩასასმელს. მოკლედ, დღეისათვის ეს იყო. აუცილებლად შემოგთავაზებთ ამ ვიდეოს გაგრძელებას, სადაც იქნება სხვა 5 ნივთი, რომელიც ბავშვის განვითარებასთან ერთად ჩვენს სიაში ემატება. ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი ამ ნივთებთან დაკავშირებით, რაც დღეს განვიხილეთ, რომელიმე თუ გაუწევთ თქვენს რეკომენდაციას, ან თუ პერიქით საერთოდ ვერ გამოიყენეთ და აუცილებლად ამწერეთ სხვა ნივთების, რომელიც ამ ვიდეოში არ მოხვედრილა და შეიძლება შემდეგ ვიდეოში მოხვდეს. იმედია მოგეწონათ ჩემი ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ ნახოთ უფრო მეტი საინტერესო ვიდეო. მადლობა და ნახვამდის.